ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში დავით ბერძენიშვილი პარლამენტარი ქართული უცნებიდან რესპუბლიკური პარტიის წევრი არის ჩვენი სტუმარი. სამომშვიდობისა. სამომშვიდობის. ბატონო დავით, მეორე ტურის ერთ-ერთი ხიბლი მდგომარეობს იმაში, რომ პოლიტიკურ პარტიებს და მათ კანდიდატებს, რომლებიც მონაწილეობენ ხოლმე პირველ ტურში, ამ შემთხვევაში მერობის, თბილისის მერობის კანდიდატზე გეუბნებით მაგალითად, შემდეგ ხდება ხოლმე მოწოდება, რომ რომელიმე, ანუ ისინი, ვინც აგებენ, ჩაეხსნებიან, ასე ვთქვათ, ამ მეორე ტურს, მოუწოდებენ ხოლმე თავიანთ ამომრჩევლებს ხმა მისცენ რომელიმე კანდიდატს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ ხრივ თქვენ რა ვითარება გაქვთ? ანუ ინო ბურჯანაძის კოალიციის კანდიდატი, პატრიოტთა ალიანსი, ლეიბორისტები, კუკავა, მე მგონი. მოუწოდებენ ისინი ვინმეს, რომ მოვიდნენ მხარი დაგიჭირონ? ხო, ინო ბურჯანაძის კანდიდატ მოთქვა, რომ არაო. პროცესორი არ წახვიდეთ არჩევნებზე. მათ ცინდისი უკარნახებთ. და რა შედეგით დასრულდება ეს მეორე ტური თქვენი აზრით? მოგესალმებით. ძალიან საინტერესო პროცესი არის ამ ორი წლის განმავლობაში, პოლიტიკური პროცესი. 2012 წელს იყო ისეთი პოლარული არჩევნები, რაცა სიკტილში ცოცხლის ზღვარზე, ორივე მხარე იყო ძალიან მობილიზებული. 2.200.000 კაცი მოვიდა, 1.200.000-მდე მოგცა ხმა კოალიცია ქართულ ოცნებას, ასევე ძალიან მობილიზებულები იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და 800.000 ხმა მათ გაიფორმეს, რომელთა დიდი ნაწილი მიიღეს. ანუ 400.000 იყო სხვა. სულ 5% იყო აი ამ ორი ძალის მიღმა. უკვე შარშან საპრეზიდენტო არჩევნებში მარგველაშვილის და ბაქრაძის პროცენტების ჯამი არის 84%. ანუ გამოთავისუფლდა რაღაც 10-11%. ახლა კოალიცია ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ხმების ჯამი დაახლოებით 3/4. ანუ კიდე გამოთავისუფლდა და ეს ბუნებრივია. ის ადამიანები, ვინც დღეს ხმა მისცა ბურჯანაძეს და მის კანდიდატებს, აგრეთვე პატრიოტთა ალიანსს, რეალურად ეს არის ის ამომრჩეველი, რომელიც 2012 წელს ყველაზე გუმხურვალედ, ყველაზე აგრესიულად ექცეოდა ნაციონალურ მოძრაობას და აძლევდა ხმას ქართულ ოცნებას. ეს ნორმალური პროცესია, როცა ორპოლუსიანი პოლიტიკური რაღაცა შეჯახება ნელ-ნელა გადადის მრავალპარტიულობას. ის რომ 4 სუბიექტი შევიდა თბილისის საკრებულოში, ადეკვატურ ორიენტირებს პოულობენ. 6% აიღო ყველაზე ულტრანაციონალმა ჩვენი ოპოზიციური ფლანგის და აი პატრიოტთა ალიანსი ორი კაცით იქნება წარმოდგენილი. კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ 2006 და 2010 წლებში ნაციონალური მოძრაობის ისეთ მონოლითის დროს 2006-ში პოპულარულები იყვნენ, 2010-ში აღარ იყვნენ პოპულარულები, მაგრამ უკვე ძალიან სერიოზული წნეხი იყო ჩვენ საზოგადოებას. სულ თითზე ჩამოსათვლელი იყო, პირდაპირი მნიშვნელობით თითზე ჩამოსათვლელი იყო სხვა ოპოზიციური პარტიების ან დამოუკიდებლების მიერ მოგებული მაჟორიტარული ოლქები. დღეს 1053 იყო თავიდან, მგონი 1050 მაჟორიტარული ოლქიდან კოალიცია ქართულმა ოცნებამ მოიგო 811. დანარჩენები მოიგეს სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებმა და დამოუკიდებელმა კანდიდატებმა. რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელიც კოალიციის შემადგენლობაშია, წარადგინა 127 კანდიდატი და მათგან გაიმარჯვა 97-მა. ეს ნორმალურია, ისე როგორც სხვა პოლიტიკური პარტიებში. რა შეხება სხვებზე სადგადაო? როგორც მიმდინარეობს ეს პოლიტიკური პროცესი, გამოთავისუფლებას ივცის. ორპოლუსიანი გადადის მრავალპარტიულობას. ეს ძალიან კარგი პროცესია. არ გახდება. მე იმედი მაქვს, საქართველოში როგორც კი იქნება 4-5 პარტიული რეალური კონკურენცია, აი მაშინ დავამთავრებ ჩვენ პოსაბჭოთა პერიოდს. ეხლა საწევა ამომრჩეველი მეორე ტურში ვიზულებით ორი კანდიდატია, ორპოლუსიანია ავტომატურად. ჩვენ გვაქვს საფრანგეთის მაგალითებს გავიხსენებ ორ არჩევნებს, ერთი ჟაკ შირაკის და ლეპენის. მოულოდნელად ლეპენი გავიდა მეორე ტურში, მან აიღო დაახლოებით 20% და მეორე ტურში ჟაკ შირაკმა აიღო 80%-ზე მეტი. ანუ ყველა გაერთიანდა ლეპენის წინააღმდეგ. იმიტომ იმდენად მოულოდნელი და მიუღებელი იყო ლეპენი ფრანგული საზოგადოებისთვის. მეორე არჩევნები, როდესაც აი სარკოზი როცა ხდებოდა პრეზიდენტი, მესამე ადგილზე გავიდა ლიბერალების ლიდერი ბაროზო, ბაირო, რომელიც მოიქცა ისევე, რომ საკუთარ ამომრჩევლებს უთხრა, რომ მე არაფერს არ მოგიწოდებთ, არ მიხვიდეთ არჩევნებზე, ან რაც გინდათ ისკენით. და სარკოზიმ თქვა, რომ მე მის გარეშე
მიემხრო მის აუჩოსა და მიემხრო და მოიგო. დღეს ვითარება ისეთია, რომ იმის მიუხედავად პოლიტიკური კულტურის თვალსაზრისით კარგი იქნება, რომ ამ ორ კანდიდატს შორის, რომელიც არის შენთვის ნაკლებად მიუღებელი და გასაგებია, რომ ყველა დამარცხებული კანდიდატის და პოლიტიკური პარტიისთვის ნაციონალურ მოძრაობა არის მიუღებელი და უფრო ასატანი არის ქართული ოსების კანდიდატი. თუ ისინი იტყვიან, რომ აი, ნუ ახლა ასია თუ ისე მეკი ვჯობდი, მაგრამ ნარმანია ამელიას ჯობია, ეს იქნებოდა ადეკვატური მათი პოლიტიკური პერსპექტივის. თუ ისინი ამას არ იტყვიან და როგორცაც არ ამბობენ, მათი ამომრჩევლის მნიშვნელოვანი ნაწილი ხმას ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ მიცემს. ამიტომ მე ვარაუდობ, რომ თუ ახლა 20% და მაგრამ ფერას გააკეთებთ ამისთვის, როგორც საფრანგეთის მაგალითზე თქვი, აი როგორ გაზრდით თქვენი ამომრჩევლის მოტივაციასაც, რომელიც თბილისში ბევრი დარჩა სახლში და არ წავიდა არჩევნებზე და ასევე სხვა კანდიდატების ამომრჩევლის მოტივაციას, რომ რა თქმა უნდა, რას გააკეთებთ სტრატეგიაში, რას შეცვლით, რომ თქვენი კანდიდატების სასარგებლოდ დაასრულოთ მეორე ტურები? მეორე ტურებში თბილისში და ყველა იმ ოლქში, სადაც კონკურენციას მეორე ტურში კოალიციის კანდიდატებს უწევს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები, ისეთ რომ არის ძალიან ბევრი ქალაქი და რაიონი, სადაც სულ 21-ია, სადაც სხვა ოპოზიციური პარტიების კანდიდატები არიან ოპონენტები, სადაც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებია. წმინდა საარჩევნო ტექნოლოგიის და ტაქტიკის თვალსაზრისით ჩვენთვის ეს უფრო ადვილია, იმიტომ რომ ის ამომრჩეველთა დიდი ნაწილისთვის არის იმდენად მეუღებელი, რომ მის წინააღმდეგ მას მიცემენ ჩვენს კანდიდატებს. ამიტომ მე ველოდები, რომ თუ ახლა 18%-ია სხვაობა, 18-19, ნარმანია უსწრებს მელიას, მეორე ტურში ეს სხვაობა მნიშვნელოვნად მეტი იქნება ნარმანიას სასარგებლოდ. საინტერესო და ასევე იქნება იქ, სადაც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები არიან. ძალიან საინტერესო არჩევნები იქნება მაგალითად ოზურგეთში, მაგალითად ლანჩხუთში, სადაც ოპონენტები ფოთში, გორში ძალიან საინტერესო იქნება. ლანჩხუთში, ფოთში და კიდე რამდენიმე ადგილას ოპონენტები არიან ისინი პატრიოტთა ალიანსიდან, რომლებიც იბრძოდნენ ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატობისთვის, რომლებიც ქართული ოცნების კოალიციაში იმ რაიონებში ძალიან სერიოზული ფიგურები იყვნენ. მაგრამ რა კი, ქართული ოცნება ისინი არ გაანადგურა კანდიდატებად, გადაწავიდნენ და აი პატრიოტთა ალიანსი აღმოჩნდა ესეთი, რომელმაც შეისრულა ასეთ კონკურენტუნარიანი კანდიდატები. სალომე ზურაბიშვილს ოყავს კანდიდატი, ვთქვათ, ცხეთაში, ხო? კონკურენტუნარი მეორე ტურშია. ანუ პარტიები აღმოჩნდა მექანიზმები ძლიერი კანდიდატებისთვის. ეხლა აი იქ არის საინტერესო, იქ როგორ მოიქცა, იქ პერსონალური ფაქტორი არის მნიშვნელოვანი. აღმოჩნდა. ანუ თბილისი უფრო პროგნოზირებადია ვიდრე. თბილისი უფრო პროგნოზირებადია, ყველა ის ოლქი, სადაც მეორე ადგილზე არის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, პროგნოზირებადია, იმიტომ რომ, მაგრამ არის, იმიტომ რომ მის წინააღმდეგ მას მიცემენ კოალიციის კანდიდატს. საინტერესო იქნება არა საპარლამენტო ოპოზიციის კანდიდატი. ალბათ ამიტომაც ამბობენ, რომ თქვენთვის ესე ვთქვათ, კომფორტულია ნაციონალურ მოძრაობასთან და ოპოზიციას. მე აქ ვამბობდი ამ ეთერში არაერთხელ მითქვამს, აი გულშემატკივრობდი არა საპარლამენტო. აბა დავთვალოთ ახლა მათი ჯამური ხმები. მათი ჯამური ხმები ისინი რომ ერთი მძლავრი სუბიექტით გამოსულიყვნენ, პლუს სინერგია იქნებოდა. ისინი შეძლებდნენ ნაციონალურ მოძრაობას 22% აქვს ნაციონალურ მოძრაობას ქვეყანაში. მათი ჯამური ხმები არის მეტი 18%-ია მაგალითად. 18 ამ პირველ პარტიას შორის. იქიდან კუკავაშევა, რომელსაც კატასტროფული შედეგი აქვს, ხო? და ამ დროს კახა კუკავა არ არის ამ პოლიტიკისთვის, ქართული პოლიტიკისთვის დასაკარგი კაცი, ისი კვალიფიკაციით, ხო? ამიტომ არასაპარლამენტო ოპოზიცია რო ერთიან გამოსულიყო, მას ძალიან მაღალი შანსი ჰქონდა და ეს შედეგები ამას ადასტურებს, რომ ისინი გადააჩოჩებდნენ ნაციონალურ მოძრაობას მესამე ადგილზე, მაგრამ რაც არის ნაციონალური მოძრაობა, რო გახარებული იყო 8 საათის მონაცემებით, ეს ბუნებრივია. დაბალი აქტიურობის პირობებში მათ მობილიზება მოახდინეს, მოიყვანეს ყველა ვისყავ და ორივე დიდი პოლიტიკური სუბიექტი განიცდის კლებას. თავისუფლება სივრცე სხვა პარტიებს, ეს კარგია, შესაძლოა ცივი შხაპია, თან არაფერი არ წავაგეთ, თან ძალიან დემოკრატიული სივრცეა, მაგრამ ჩვენთვის ძალიან კარგია, ჩვენთვის კარგია. მაგრამ მეორე ტურისტვის ჩვენ დაგვჭირდება მუშაობა, იმაზე ნაკლები მოვიდა თბილისში, ვიცოდით რომ იქნებოდა დაბალი აქტიურობა, იმაზე ნაკლები მოვიდა დაახლოებით 50-60 000-ით.
ვიდრე მე მქონდა მაგალითად მოლოდი. რაც მოვიდა 15-ში, ეს არის ზუსტად იმდენი, რაც იყო 2002 წელს, როცა სააკაშვილი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. ის რაოდენობა არის, მაგრამ ну სხვადასხვა კანდიდატები იყო. ცხეთაში იყო ფილო მწვანეთა პარტიის კანდიდატი და ხო, მწვანეთა პარტიის არის, ხო. აა ბატონო დათო თელი. ხო. ძალთა პარტია სამექანიზმია ხო? აა მთელი ქვეყანა არის აი თვლაში ამ არჩევნების შედეგების და ბევრი თქვენი სხვათა შორის არაპარტიული ოპონენტები, ექსპერტები გსაყვედურობენ იმას და ჩივიან, რომ ამის მიზეზი არის ის საარჩევნო სისტემა, რომელიც თავის დროზე სააკაშვილმა შენივრად მოირგო. ეხლა რას გულისხმობ? ესე იგი, როგორ ხდება, რომ ვითვლით ესე იგი ჩვენს, აი მაგალითად 25% შეიძლება აიღოს სუბიექტმა და შეიყვანოს საკრებულოში მხოლოდ ერთი კაცი ან ორი კაცი, ну кай сам. შეიძლება 50%-ით მოიგოს და 80% ადგილების დაიკავოს საკრებულოში. ხარვეზებზე როდესაც ლაპარაკობთ, აპირებთ თუ არა აი ამ სისტემის გადახედვას? ჩვენ რაც მივიღეთ მემკვიდრეობით, საარჩევნო სისტემა, ეს ახლა საკონსტიტუციო კომისია მუშაობს და ძირეულად როგორც საპარლამენტო ისე და მიგაჩნია თუ არა რომ უსამართლო სისტემაა. არა, ეს არის სისტემა, რომელიც პარტიულ ნაწილში, არა, ეს არის სისტემა, რომელიც პარტიულ აი თბილისის საკრებულოში 25-დან 13 ადგილი იქნება კოალიცია ქართული ოცნების, 12 იქნება სხვა პარტიის, მათ შორის 7 იქნება ნაციონალური მოძრაობის. და 24 მაჟორიტარული ემატება და ჯამში ხართ 27 ადგილის ფორმები. ხო და რაც შეეხება ცვლილებას ჩვენ შემოვიტანეთ ახლა პირდაპირი არჩევნები ყველა მერის და გამგებლის ბარიერი დავტოვეთ 4-ზე, ამიტომ მნიშვნელოვნად გავაუმჯობესეთ. მიმაჩნია თუ არა რომ ეს არის ოპტიმალური სისტემა? არ მიმაჩნია. და საჯარო თამა გაცხადებული, საკონსტიტუციო კომისია ამას მუშაობს, რომ პარლამენტშიც არ მიმაჩნია მაჟორიტარული არჩევნების სწორად. იმის მიუხედავად, რომ ხელისუფლება საწყობს მაჟორიტარული არჩევნები. პარლამენტში ჩვენ თუ გადავალ და იმედი მაქვს საკონსტიტუციო კომისია აქეთკენ წავა და როგორც ოპოზიცია ესე კოალიციის ძალები ამ პოზიციების კონენი ვართ, პროპორციული სისტემა თუ იქნება, უკეთესია რეგიონული პროპორციული, ასევე ასახვა თუ იქნება აქ თვითმართო ალეკომ რაც თქვა, რომ მარტო მაჟორიტარული იყოსო, კატასტროფა იქნება. მე არ ვეთანხმები, მაგრამ არის კოალიციაშვილს ვულოცავ, გულწრფელად და გივიჭიჭინაძის მიულოცავს ელოდება. და ამასთანავე მისთვის ხმის მიმცემთა დიდი ნაწილი. აჰა. მე ვარაუდობ შესამჩნევი უმრავლესობა. კი. იქნებოდა ის ხალხი, ვინც 51 შემოხაზა პარტიულ სიაში. ძალიან მოკლე შეკითხვა მაქვს ასეთი. თავარი ხარვეზე, აი უსუფაშულმა თქვა რომ გავიგეთ რომ მუდმივი არაფერი ამარჩევნებითო, პრემიერმა თქვა რომ ხარვეზები გვაქვს, გასკულის ხარვეზები გვაქვს და მაგრამ არ დაუდასტურებია ხარვეზები, მაგრამ სხვა ადამიანები ამბობენ რომ პრემიები, მანქანები, არასწორი კანდიდატების შერჩევა, ეს იყო ხარვეზები, რომ არასწორი და არასწორი შინაარსობრივად კამპანია. რომ თქვა ორი მაინც იქნება აღიაროთ რა არის ხარვეზი თქვენი კოალიციის მთავრობის მუშაობის შტაბის და ასე შემდეგ. მე უამრავი შეხვედრა ჩავატარე მთელ საქართველოში და პრემიების საკითხი, ეს იყო ძალიან გამაღიზიანებელი ჩვენი ამომრჩევლისთვის და ყოფილი პრემიერისთვისაც. და ყოფილი პრემიერისთვისაც რომ უნდა თქვა რომ ძალიან იღელვა. და ამ დროსთან იმ პრემიების საკითხი ისე კი არ არის როგორც მიწოდებული იყო საარჩევნო კამპანიის დროს, მაგრამ ეს ხარვეზები იყო. თორე ხა პარლამენტში პრემიები არ არის, თავრობაში იმის ნახევარია ხელფასი. ეს არის გამოქვეყნებული პრემიები, ის პრემიებიც არის. 2013 წლის მონაცემები იყო, რომელსაც ხალხს აწვდიდნენ ვითომ დღესაც ასე, მაგრამ აი ამის მიუხედავად, რა თქმა უნდა, ვიღას დეპარტამენტს უფროს რომ იღებს საშილად დიდ ფულს და ადამიანთა აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს პრობლემა. მე გამოვყოფთი, იმიტომ რომ მე უშუალოდა მაგ ეს გამოცდილება აი ამ ბოლო კვირების განმავლობაში, ეს იყო მთავარი საკითხი. გძნობდი იმას, რომ კითხვები იყო კოალიციასთან და იმედები იყო კოალიციასთან. ეს არის, აცი ვნახოთ, გავაფართოვეთ პოლიტიკური სივრცე. და აი ამ პოლიტიკურ სივრცეში ეძლევა საშუალებებს პარტიებს. რა აღარ გვაქვს ქუჩინ ერთ-ერთი სოციოლოგმა თქვა რომ ვერ გაიგებდი იყო ეს საპარლამენტო არჩევნები თუ თვითმართველობის, ანუ შინაარსობრივად არასწორი კამპანია წარმართესო, მათ შორის ოცნებამაცო და ამის ბრალის არის დაბალიანება. ძალიან დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილი, კოალიცია ქართული ოცნებიდან და რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობთ.